Gaming industria მდიდარია RPG ჟანრით, მაგრამ ცოტა ეს თამაში, რომელსაც საინტერესო სიუჟეტი, ასევე ინტენსიური და მრავალფეროვანი gameplay ექნება. ერთ-ერთი ასეთია The Witcher-ის სერიები. Killing monsters. The Witcher-ის გამოგონილ სამყაროში მოქმედება ვითარდება ჩრდილოეთის სამეფოსა და Nilfgaard-ის იმპერიაში. ეს ორი სახელმწიფო ერთმანეთს ესაზღვრება და მდებარეობს უსახელო კონტინენტზე, რომელიც ძირითადად დასახლებულია ელფებით, დუოვერებითა და გნომებით. მაგრამ აპოკალიპტური მოვლენის სფეროთა შეჯახების შემდეგ კონტინენტზე გაჩნდნენ არაბუნებრივი არსებები, ვამპირები, ალგულები და დროუნერები. ასევე აღსანიშნავია, რომ კონტინენტზე ადამიანები სწორედ ამ პერიოდში დასახლდნენ და მალევე აითვისეს ის. Სწორედ ამიტომ გაჩაღდა ომი ადამიანებსა და მონსტრებს შორის. ვერც ერთი მხარე ვერ ახერხებდა ომში ბოლომდე გამარჯვებას და უამრავი მსხვერპლი იყო. Სწორედ ამიტომ ადამიანებმა შექმნეს ვიჩერები, იგივე მებრძოლი ალქაჯები, რომლებიც ბავშვობიდან განსაკუთრებული მეთოდებით იზრდებოდნენ და ბრძოლისა და მაგიის უბადლო ოსტატები იყვნენ. Მათ მეტი გამძლეობა ჰქონდათ მკაცრი პირობებისადმი, გააჩნდათ იმუნიტეტი დაავადებების მიმართ, რეგენერაციის უნარი და უფრო დიდხანს ცოცხლობდნენ. მათი დანიშნულება კი რაღა თქმა უნდა მონსტრების განადგურება იყო. მრავალხნიანი ომის შემდეგ ვიჩერებმა მოახერხეს მონსტრების უმეტესი ნაწილის განადგურება და მშვიდობა მოუტანეს ჩრდილოეთის სამეფოსა და Nilfgaard-ის იმპერიას. მონსტრების დამარცხებასთან ერთად ვიჩერები აღარავის სჭირდებოდა, თანაც უკვე მხოლოდ რამდენიმე მათგანი იყო დარჩენილი. ერთ-ერთი ასეთი გადარჩენილი და ყველაზე ძლიერი ვიჩერი იყო გერალდ რივიელი. მისი ცხოვრების სიყვარული კი იყო ძლიერი ჯადოქარი ვენდერბერგელი ჯენიფერი. მათ იშვილეს და აღზარდეს უნიკალური შესაძლებლობების მქონე გოგონა სახელად სირილა ფიონა ელენ რიანონი. შემოკლებით სირი. მისი უნიკალური ძალა კი წარმოადგენდა სხვადასხვა განზომილებებში გადასვლას. თამაშის პირველი ნაწილის მოვლენებამდე 5 წლით ადრე გერალდი და ჯენიფერი დაიხოცნენ, მაგრამ სირი მათი გაცოცხლება შეძლო და ისინი წაიყვანა პატარა კუნძულ ავალონზე. სანამ ჯენიფერი და გერალდი კუნძულზე განმარტოებულები იყვნენ, უეცრად გამოჩნდნენ ველური მონადირეები, რომლებმაც გაიტაცეს ჯენიფერი. ველური მონადირეები იყვნენ ძლიერი ანტიკური რასის წარმომადგენლები სხვა სამყაროდან. მათ მოახერხეს და მოიპარეს სინის უნარი და გადმოვიდნენ ადამიანთა სამყაროში. გერალდმა შეძლო ჯენიფერი ადგილსამყოფელის გაგება, მაგრამ მათ გამოსახსნად ერთადერთი გზა იყო შეთანხმება ველური მონადირეების მეფესთან, მისი სული ჯენიფერის სანაცვლოდ. გერალდს არჩევანი არ ჰქონდა, ამიტომ დათანხმდა მეფეს და გაყვა ველურ მონადირეებს. ჯენიფერი კი გათავისუფლდა. 5 წლის შემდეგ გერალდი დაბრუნდა ადამიანთა სამყაროში სრული ამნეზიით, თითქოს თავიდან დაიბადა. სწორედ აქ მთავრდება თამაშის პირველი ნაწილი. მეორე ნაწილში გერალდი ხვდება კიდევ ერთ ქალს, ტრის მერიგოლდს, რომელიც მის მოხიბლას ახერხებს. გერალდს კი, რადგან არაფერი ახსოვს, სტრესი უყვარდება. ამასობაში იგი აგრძელებს სდას დაიბრუნოს მეხსიერება და ახერხებს კიდეც ყველაფრის გახსენებას. თამაშის მეორე ნაწილის ბოლოს. ამ ყველაფრის შემდეგ გერალდი ჯენიფერის საძებნელად ემზადება. სწორედ აქ იწყება The Witcher 3.